ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ახალციხის მუნიციპალიტეტის ქალაქვალის ეგრეთ წოდებული მეორე შახტის დასახლებაში მცხოვრები მოსახლეობა წლებია დახმარებას ითხოვს. მრავალწლიანი საცხოვრებელი შენობები უკვე ამორტიზებულია, გამოსაცვლელია ბინის სახურავებიც. გარდა ამისა ადგილობრივებს მტვერი და ხმაურის საწუხებთ, რაც მათ თითქმის დასახლებასთან ახლოს მდებარე სამცხვრევი საამქროების მუშაობითაა გამოწვეული. ამ პრობლემის მოგვარების მოთხოვნით მეორე შახტაში მცხოვრებმა მოსახლეობამ 5 ივნის სამანქანო გზა გადაკეტა. იხტობით წერში, ფანჯრები ვერ გაგვიდია, ბავშვები გარეთ ვერ გამოუშვიათ. იმდეს გაისროლა ქვა, გატეხა ფანჯარაი. შეხედე, მანქანის ქვა შეხედე რამე. აი წერ კლაპან ჩენა. პირდებია, მაგრამ ჯერ არაფერი გეტყვი, რა ვიცი. ეგარ, მეტი არაფერი პრობლემა არ აქვს. როცა წყვილს სახში გვაქვს, წყალი ჩამოდის. აი ეგ პრობლემა გვაქვს მეტია და გზა. ეს კლაპად. ამ ტურისგან არის, ზოგ ჩემ ბავში დაავადებდი. მოსახლეობასთან შესახვედრად ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები მივიდნენ და მეორე შახტაში მცხოვრებებს დახპირდნენ, რომ მათი პრობლემების მოგვარება ეტაპობრივად დაიწყებენ. თქვა ზარდიან ზიმეწონიანი მანქანები ზიდავენ ხრეს და პერი და ეს ხმაური აწუხებს მოსახლეობას, ძირითადად პერი. იყო გამგეობის გამგებელი ამოსული, სამსახურები შევხვდით აქ მომუშავე იურიდიულ პირებს და გადაწყდა ერთობლივი ძალებით გადაწყდება აქ ალბათ ასფალტის ან ბეტონის საფარის დაგება. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განმარტავენ, რომ ამ ტერიტორიაზე განთავსებული საამქროებიდან სხვადასხვა კომპანიები სამშენებლო მასალებს ეზიდებიან. ახალციხის გამგებელი გზის პრობლემის მოგვარებას ამ ტერიტორიაზე მომუშავე იურიდიულ პირებთან ერთად გეგმავს. ხვალიდან უკვე ივლის მანქანა, რომელიც მოურწყავს წყლით ამ გზას და ამით ავიწყდებთ ეს, თუმცა ჩვენ საუბრობთ იქნებ შესაძლებლობის პარკლებში. დაახლოებით 500 მეტრის გზა არის, ის აღდგენაც ან ასფალტირებით, ან ბეტონით შეჯიბრის მოსახლეობა ან მათთან ერთად. ინდმე წარმე თენგიზ ხითარიშვილი, რომელიც ერთ-ერთი საამქროს დირექტორია, სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში განმარტავს, რომ ეს საერთო პრობლემაა და ერთობლივად უნდა გადაწყდეს. ახლა ამ პრობლემის მოგვარება მარტო ჩემზე არ არის, კაცო, ეს საერთო პრობლემაა, სახელმწიფო გზაა და ახლა გამგებელთან შევხვდით, ვისაუბრეთ და აქ რა წარმოებებია, ხო, შევიკრიბებით, ვიპის წარმომადგენლებსაც დავისწრებთ ამ შეხვედრაზე და გადავწყვიტოთ რა, თუ როგორ აგავაკეთოთ. დააგებენ თუ არა ეგრეთ წოდებული მეორე შახტის დასახლებაში დაახლოებით 500 მეტრიან გზის მონაკვეთზე ასფალტს მომავალი გვიჩვენებს. მანამდე კი ადგილობრივებს ცხოვრება ისევ მტრიან დასახლებაში მოუწევთ.